მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი Brawl Stars-ის ვიდეოთი. დღევანდელ ვიდეოში მათხოვა მეგობარმა აკაუნთი და გვექნება გახსნები. შეგვიგროვა სხვადასხვანაირი ბოქსები, ამიტომ საინტერესო გახსნები უნდა გამოვიდეს. იმედია რომ მოგეწონება, ძალიან გთხოვთ პირველ რიგში რომ ვიდეო დაალაიქოთ, გამოიწვევოთ არხი რომ ავიდე იქნებ რამენაირად 14 ივლისამდე 15,000 გამომწერზე, რაც ჩემი აზრით შეუძლებელია, მაგრამ იმედია რომ გამოგვივა. დავიწყოთ გახსნები. ნახოთ როგორი გახსნები გამოგვივა. მოკლედ სამში მაქვს პირველი გამოცდა, სულ რაღაც სამი დღე, არც კი სამი დღე, ორ დღეში მექნება გამოცდები, ჩათვალეთ ამ ვიდეოს დადებიდან. ამიტომ მისურვეთ წარმატებები კომენტარებში და გაძლიერეთ ლოცვები თქვენი იუთუბერის გამო, რადგან ბევრი რაღაც არის დამოკიდებული ამ გამოცდებზე ჩემი მომავლისთვის და ცხოვრებაში რა ნაბიჯებს გადავდგავ და იმედია რომ გამომივა. ნახოთ, გავხსნათ შემდეგი ჯერჯერობით არაფერი არ ამოსულა და იმედია რომ რაიმე ამოვა. ასევე დაიდება დღეს თუ არა ხვალ ვიდეო, ახალი განახლება გამოვიდა და დაიდება განახლებაზეც ვიდეო, უფასო საჩუქრები მივიღეთ და მაგ ყველაფერს ნახავთ მოკლედ ვიდეოში, როცა დაიდება. რა ხდება აქეთ? ნუ არაფერი, ბოლოსკენ მოვიტოვოთ, ქაოსები გავხსნათ ეხა, ბოლოს მეგაბოქსი, ლეჯენდარი და ოთხი რენდომული ბოქსი გვექნება კიდევ ბოლოსკენ. ნახოთ, გავხსნათ შემდეგი, ვნახოთ, აქედან არაფერი არ დავარდა. ულტრა მეგობრებო! ხო არ ღადაობ. იმედია ვიდეოში ყველაფერი კარგად ჩანს, ულტრა დავაგდეთ. ჰაიპერ ჩარჯი დავარდა ჩვენი ბარლის. ნორმალურია ერთი სიტყვით, მეც არც არაფერს არ ველოდი და ბოლოსკენაც მივედით და გავხსნათ ბოლო დარჩენილი ჯერ ლეჯენდარები არა, მოდით ჯერ რენდომები ავიღოთ. საიდანაც პირველიდან მოგვცა აი ეს, მეორედან მოგვცა ჩვენი Angel Drop-ი. ნუ ავიღოთ 100 კოინი, არ დავუხარჯავ ჯემებს, იმიტომ რომ წინაზე როცა მეგობრის აკაუნთზე შევიპარე, ძალიან დიდი აურზაური იყო და ცუდი კომენტარებიც მივიღე და აღარ ვაპირებ შეპარვას, მით უმეტეს გაუფრთხილებლად. და მეგობრებო, დღეისთვის საბოლოო იქნება ჩვენი ლეჯენდარი Star Drop-ი, მაგრამ სანამ ლეჯენდარ Star Drops გავხსნით, ვითამაშოთ ერთი ხელი Brawl Ball-ი და ვნახოთ შევძლებ თუ არა Brawl Ball-იც მოგებას, ვნახოთ რაიმე ესეთი ბრაულერი ავიღოთ და გადავიდეთ უკვე Brawl Ball-ზე და ვნახოთ რა მოხდება. დავიწყეთ მეგობრებო Brawl Ball-ი. არ ვიცი ეს ბრაულერი საერთოდ რას აკეთებს და როგორ თამაშობს. და პირველი გოლი ეგრევე გავიდა, რაც არ მინდა. ამიტომ ერთხელი უნდა დავამატო, თორე ესე ვერ გავიგებ ამ ბრაულერის მთავარ მუღამს და კიდევ ერთი ხელი რა თქმა უნდა ვითამაშოთ. დავიწყეთ მეგობრებო მორიგი ბრაულ ბოლის მეჩი. იმედია ეხა მაინც შევძლებ რომ ცოტა გავტესტო. მოკლედ მე მგონი როცა არ ტყავ გორდები, გორაობ უფრო სწორად და მაგით აკლებ მოწინააღმდეგეს თუ არ ვცდები. იმედია უფრო კარგად გავტესტავ, სუპერი მაინტერესებს და იმედია ავივსებ. ორი წამით გადავაგდოთ ბურთი, ნახოთ, მოვკალი, არა, მე არ მომიკლია, ჩემიანმა მოკლა, მაგრამ ძალიან კარგი დემეიჯი გავუკეთე, მაგრამ როგორ ხდება ეგ ყველაფერი არ ვიცი. მოდი ჯერ გოლს არ გავიტან, გავიქცევი. ნახოთ, გავგორდი, როგორ ვგორდები ვერ ხვდები. რა უნდა გავაკეთო რომ გავგორდე, გადავგორდე. ერთ-ერთ ცხოველს მაგონებს, მე მგონი გეცოდინებათ ესე რომ მოძრაობს, რაღაც ცხოველი რომ არის და მივედით ბურთთან, მოდი ჯერ არ გავიტან. ვეცადოთ ამ ვიდეოზე 150 ლაიქზე ავიდე, ძალიან გთხოვთ, რომ კიდევ დაიდოს ვიდეოები, ელოდეთ როგორც გითხარით აპდეითის ვიდეოსაც, რაც დაიდება, რა გვაჩუქეს უფასოდ აპდეითზე. და უკვე დროა, მოდით გავიტანოთ გოლი. ესე და ამგვარად შევძელი მარტივად მოგება. ბოლო ვიდეოს ბოლო ლეჯენდარ Star Drop-ი, საიდანაც ვნახოთ რა დავარდება. დაწერეთ ყველამ კომენტარებში თქვენი აზრით რა შეიძლება ამოვიდეს. მე კი ვნახავ რა ამოვა. 104-ვე ბრაულერი ყავს ჩემ მეგობარს, არ მგონია რაიმე ისეთი ამოვიდეს. მოგვივიდა მეგობრებო გასის ჰაიპერ ჩარჯი. დღევანდელ ვიდეოში ორი ჰაიპერ ჩარჯი დავუგდე ჩემ მეგობარს. იმედია რომ ორივე გამოადგება. მადლობა ვინც ყურებდით ამ ვიდეოს. მთელი გულით გთხოვთ რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასევე გამოიწვევოთ არხი, გაუზიაროთ მეგობრებს ჩემი არხის შესახებ, რომ ავიდეთ 14,000 გამომწერზე. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.